პოლიტიკური თავისუფლების და სტაბილურობის გამტკიცებასთან ერთად. უმთავრეს ამოცანად, რა თქმა უნდა, ადამიანების უმძიმესი სოციალური მდგომარეობის შემსუბუქება დავისახით. ამ მხრივ ჩვენი სამწლიანი შრომის არაერთი შედეგიდან საკვანძო მნიშვნელობის არის საყოველთაო ჯანდაცვის სისტემა. დღეს ყველა მოქალაქის ჯანმრთელობაზე სახელმწიფო ზრუნავს. ამ რეფორმას არამხოლოდ პოლიტიკური ოპონენტები, არამედ საერთაშორისო საზოგადოება აღიარებს. მსოფლიო ბანკის, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის და USAID-ის კვლევის შედეგები ნათლად დაჩვენებს ამ რეფორმის წარმატებას. ჯანდაცვის სისტემის არსებითი გარდაქმნით მედიცინა ბიზნესიდან საზოგადოებრივ სიკეთედ ვაქციეთ. ჩვენი კოალიციის ხელისუფლებაში მოსვლისას ჯანდაცვის ხარჯები შეადგენდა 1,800,000,000 ლარს. 2016 წელს იგი 3 მილიარდს გადააჭარბებს. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში დაფინანსდა გადაუდებელი ამბულატორიული მომსახურების 1,233,000-ზე მეტი შემთხვევა. ამ 3 წლის განმავლობაში გადაუდებელი სტაციონარული მომსახურების 408,000-ზე მეტი შემთხვევა. 182,000-ზე მეტი გეგმური ოპერაცია. 6,000-ზე მეტი კარდიოქირურგიული შემთხვევა. 113,000-ზე მეტი ფიზიოლოგიური მშობიარობა და საკეისრო კვეთა. და 76,000 ქიმიო ჰორმონ და სხივური თერაპია. აი ეს არის მოკლე შეჯამება იმისა, რა ჩვენ გავაკეთეთ. გარდა საყოველთაო ჯანდაცვისა, ეს სახსრები ხმარდება მრავალ პროგრამას. ჩვენ გავზარდეთ სახელმწიფო დაფინანსება დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობისთვის. რამაც საგრძნობლად შეამცირა დედათა და ბავშვთა სიკვდილიანობა. სოფლებში სადაც არასოდეს ყოლიათ, არც ექიმი, არც სასწრაფო დღეს სასწრაფო დახმარების მანქანები დგას. ყველა მუნიციპალიტეტში მუშაობს ამბულატორიები. ჩვენ გასულ წელს 83 ამბულატორია დავამონტაჟეთ. 83 სოფელში. გარდა ამისა, ჩვენ გავზარდეთ სოფლის მედპერსონალის ფელფასი. ეს ფული ხმარდება მაღალმთიანი რეგიონების კლინიკების გამოსყიდვას ასევე. სოფლის ამბულატორიების მშენებლობას და აღჭურვას. მე ახლა მინდა აღნიშნოთ ზეჰეპატის ელიმინაციის პროგრამას და დაკავშირებით. ეს პროგრამა, რომელიც ამ წლის აპრილში დავიწყეთ, საქართველოს აქცევს ერთ-ერთ პირველ ქვეყნად, სადაც მოსახლეობა სრულად განთავისუფლდება ამ სენისგან. ისიქ პირველ ეტაპზე პროგრამაში ჩაერთო 6,000-ზე მეტი პაციენტი და კურსი დაასრულა 1,720 პირმა. დღეს მდგომარეობით პაციენტების 80%-მა დაამარცხა ზეჰეპატის ვირუსი. და წინასწარი გათვლით ეს პროგრამა 200,000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლეს გადაარჩენს. ამ მიღწევების მიხედვით ზოგიერთი ძვირადღირებული სამედიცინო ოპერაციის სრულად დაფინანსება სახელმწიფო სახსრებით ჯერაც ვერ ხერხდება. მრავალი მოქალაქე მზად არის თუნდაც მცირედი გაიყოს თანამოძმეთა დასახმარებლად. მაგრამ არ არსებობდა ერთიანი პლატფორმა, რომელიც რესურსების მობილიზაციას უზრუნველყოფდა. ასეთი პლატფორმის შექმნის მიზნით შარშან ჩემი ინიციატივით შეიქმნა სოლიდარობის ფონდი. საზოგადოების, კერძო სექტორის და სახელმწიფოს თანამონაწილეობით ჩვენ ავამოქმედეთ დაფინანსების ინოვაციური ალტერნატიული მექანიზმები. განსაკუთრებულად დაუცველი ბავშვების და ოჯახების მხარდასაჭერად. ფონდმა უკვე დაამტკიცა სიმსივნით დაავადებული 182 ბავშვის და ახალგაზრდის მკურნალობის დაფინანსება. მე მინდა აქვე მადლობა გადავუხადო ყველას. ყველა შემომწირველს, რომელმაც თავისი წვლილი შეიტანა ამ კეთილშობილურ საქმეში.
ჯანდაცვის სისტემის სრულყოფის შემდგომი ეტაპი არის პირველადი ჯანდაცვის რეფორმა. ჯანდაცვის პროგრესული პოლიტიკა მიზანდი სახავს პირველად და დროულ მკურნალობას მძიმე დაავადებათა პრევენციისთვის. ამ რეფორმაზე ჩვენ უკვე მუშაობთ. ასევე ჩართული არიან ჯანდაცვის გლობალური ალიანსი, რომელსაც სათავეში უდგას თქვენთვის ცნობილი ბატონი ბერნარ კუშნერი. ჩვენმა უცხოელმა პარტნიორებმა სულ ახლახან საქართველოში ყოფნისას ხაზგასმით აღნიშნეს, რომ სწორედ წარმატებული რეფორმების გამო გვიდგანან გვერდში.